Zakaria Khechuashvili, რომელიც გაგვარკვევს სამ ყოველთვის რაც ძალიან მაინტერესებს. არამარტო ჩვენ ტელემაყურებელსაც გამარჯობა და მადლობა რომ დიდი მადლობა მოწვევით. ჯერზე მადლობა რომ ხარ ჩვენთან სტუმრა და მადლობა რომ ასეთ საქმეს აკეთებთ. აჰა. ხო, ეხლა ყინულის ჰოკეი პატარა ამბავი არ არის და რა ვიცი, სოფლიოში რა ვიცი, რომელ ნომერ რა სპორტად შეიძლება დავასახელოთ, იმიტომ რომ ძალიან პოპულარულია. მოდით ესე ვთქვა, სოფლიოში ყინულის ჰოკეი არის პრაქტიკულად პირველ ადგილზე ყურებადობით. ყურებადობით არის, კი. ანუ საქართველოს სოფლიოში ყველაზე ყურებადი სპორტია ყინულის ჰოკეი. ხო, იმიტომ რომ მარტო სპორტი არ არის, იქ სპორტთან ერთად სანახაობაც არის, ხო? რაღაცა ის ელის ხო მაყურებელი. საკმაოდ საინტერესო სანახავია ლაივში ჰოკეი. კი, კი. და ეს იგივე არ არის, რაც თქვა ტელეეთერი. მოდი თავიდან დავიწყოთ, ხო? როგორც ვიცი, ჩემპიონატისთვის ვემზადებით და შენ სხვა რამე გინდოდა. არა, არა, მაგრამ საიდან ის გინდა და ვიცი. მაინტერესებს ყველაზე მეტად ეს ამბავი, რომ ჩემპიონატისთვის ვემზადებით, რომელიც მადრიდში უნდა ჩატარდეს, ხო? ესე იგი, საქართველოს ნაკრები მონაწილეობას იღებს 2023 წლის მსოფლიო ჩემპიონატის მეორე A დივიზიონში. ქალაქ მადრიდში გამართება მსოფლიო ჩემპიონატი. ჩვენ შარშან ვიყავით მეორე B-ში და გადავინაცვლეთ მეორე A-ში. ანუ ავიციეთ ერთი საფეხურით წინ. შესაბამისად 16 აპრილიდან 23 აპრილამდე იქნება მსოფლიო ჩემპიონატის მეორე A დივიზიონის ქვეჯგუფის თამაშები, სადაც საქართველო მიიღებს მონაწილეობას. საკმაოდ აი ეს ყველაზე ძალიან მაინტერესებს, აი აქამდე როგორ მივედით, მე ვიცი დაახლოებით რომ ეს პატარა სამუშაო არ არის და წლების განმავლობაში ძალიან უდუნებით მუშაობდით რომ აი ამ შედეგისთვის მიგვეღწია, ხო? კი ბატონო, გეტყვით რომ ხა ეს ყველა მიცის პრაქტიკულად რომ ჰოკეი არის ერთ-ერთი ძვირადღირებული სპორტი, როგორც ინფრასტრუქტურული კუთხით, ისე აღჭურვილობის კუთხით და შენახვის კუთხით, იმიტომ რომ ნუ გუნდში არის 25 კაცი ასე ვთქვათ რა. შესაბამისად, მთელი ეს მოძრაობა და მთელი ეს ხარჯები საკმაოდ ძვირადღირებულია. მიუხედავად იმისა, რომ კიდევ საბჭოთა პერიოდიდან დაიწყო თქვათ გარკვეული ჩანასახი საქართველოში ჰოკეის თამაშის, სამწუხაროდ ამ პერიოდში ყველაფერი იყო რაღაც მოყვარულთა დონეზე და იყო თქვათ იმ ადამიანების იმ სხვადასხვა თაობების ენთუზიაზმით, რომელიც თქვათ ამ სპორტით ძალიან დაინტერესებულები იყო. საქართველოში უკვე ასე ვთქვათ ფედერაციის სახე და უკვე სერიოზული მიმართულებებით წასვლა დაიწყო დაახლოებით 2010 წლიდან და საქართველოს ნაკრებმა პირველი ნაბიჯები დაახლოებით 2012 წლიდან დაიწყო გადადგმა საერთაშორისო ასპარეზზე. ჩვენ ვიყავით მაშინ საკვალიფიკაციო ეტაპზე, მერე ვიყავით მესამე დივიზიონში, მერე ვიყავით მეორე B-ში და ახლა ვართ მეორე A-ში. ანუ ეს არის პრაქტიკულად 10 წლის შედეგი, რომელიც 10 წლის შრომა. იყო ძალიან რთული. იყო პერიოდი, როდესაც ძალიან ბევრ ხალხს ღიმილის გვრიდა, როდესაც ჩვენ ასე ვთქვათ გარკვეულ წრეებში ვთქვათ ვიდეოდა ამ საკითხს ხელაპარაკიდა ვთქვათ ფედერაციაზე. იმიტომ რომ ნუ არავის არ ჯეროდა, მართალი გითხრათ, რომ ძალიან ბევრს უბრალოდ არ ჯეროდა, რომ ჩვენ შევძლებდით გარკვეული ეტაპების გავლას, იმიტომ რომ ეს ყველაფერი დაიწყო ენთუზიაზმით, მე რა თქვა, ჩვენი გარკვეული ფინანსური საშუალებებით მოხდა ამ ყველაფრის პირველი ნაბიჯების გადადგმა, რაც იყო ძალიან რთული და დღეს ვიმყოფებით უკვე შეიძლება ითქვას გარკვეულად პროფესიულ დონეზე, იმიტომ რომ საკმაოდ კარგი გუნდი ყავს, ძლიერი გუნდი ყავს, რომელიც მუდმივად ძლიერდებოდა წლების განმავლობაში და ეს პირდაპირ პროპორციულია ინფრასტრუქტურის არარსებობასთან, რაც გარკვეულწილად კიდევ უფრო მეტად აძვირებდა ამ საკითხს მარტივად რო თქვათ. და ნუ მოკეთ აი მოვედით დღეს აქამდე, სანამდეც მოვედით. და შესაბამისად დღეს უკვე იცით რომ თბილისში გეგმება და დაგეგმილია და დაწყებულია ეს პროცესი პრაქტიკულად, აქ იურიდიულ საპროექტო საკითხებზია. თბილისში აშენდება ყინულის სასახლე 2 სტანდარტული მოედნით. ეს ძალიან ძალიან კარგი ამბავია, ხო, იმიტომ რომ აქამდე ფაქტიურად არ ქონდათ, ხო? შეიძლება ითქვას არ ქონდა. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოსში თქვა თბილისშია პატარა მოედანი, თქვა ზუგდიდში იყო თავი დროზე, თქვა პატარა მოედანი. როგორ ახერხებს? როგორ ახერხებს სპორტსმენები მოზარდებას? ეს არის ზუსტად აი სამოყვარულო დონეზე ბავშვების თქვა რეალის სწავლა, თქვა ბათუმშია, ბათუმში ზომები სტანდარტულია, მაგრამ დანარჩენი არაფერი სტანდარტული არ აქვს. მაგრამ ის არის უამრავი ნიუანსები, კინგლის ხარისხი და ასე შემდეგ, რომელიც ნუ მოაჯირებსაც ხომ მნიშვნელობა აქვს, ხო? ნუ მოაჯდა მას, რა თქმა უნდა, გაიქცეს ამაზე ვიღაცა. კიდე უამრავი დამცავი სტანდარტებია, რომელიც უნდა კონდეს, თქვა, შუშები, ვადე, უამრავი ნიუანსია ჩამოთვალისში.
Ხო და რანაირად მიაღწიე ეს ამ ადამიანებს პატარა მოედნებზე რომ ასე შედეგებს? Იცი რა, ჩვენ დავიწყეთ რა თქმა უნდა თავის დროზე პირველი ნაკრები იყო თბილისის და ბაკურიანის გუნდების შემადგენლობით. Მაგრამ გარკვეულწილად გარკვეულ ეტაპებზე, როდესაც ჩვენ დენელა მივიწევით, შეიძლება ითქვას ამ საფეხურებზე საერთაშორისო დონეზე, იყო რა თქმა უნდა ყველაზე მნიშვნელოვანი აგრეთვე შედეგი და შედეგიდან გამომდინარე მოდის ძალიან ბევრი რამ, რაც არის ინფრასტრუქტურასთან მიმართებაში. შესაბამისად, ჩვენ ეს იყო 10-წლიანი, 15-წლიანი გეგმა გვაქვს პრაქტიკულად, რომელიც დავიწყეთ აი 2012 წელს. Da, da, uite, თქვათ იმ ქართველების მოზიდვით, რომლებიც თქვათ სხვადასხვა ქვეყანაში თამაშობდნენ ჰოკეის. Ლეგიონერებიც არიან. Da, uite, ხო, რა თქმა უნდა, ხა ეს მიღებული პრაქტიკა მთელ მსოფლიოში და ამიტომ მაქსიმალურად პირველი ნაკრები იყო ძალიან ესეთი მრავალ ეროვნულიც, მაგრამ ქართული ფესვებიც უყოლანი და მაშინაც უმრავლესობას გვარებიც აბსოლუტურად უყოლეს ქართული ქონდათ. Იყვნენ ისეთი ბიჭები, რომლებიც მე მაგალითად მახსოვს 17 წლისები იყვნენ და საერთოდ ქართული არ იცოდნენ, მაგრამ დღეს ისინი ქართულად ლაპარაკობენ და წერენ, აი თავიანთი, აი მერონული სულისკვეთებიდან გამომდინარე, რაც არავის არ დაუძალებია მართალი რომ გითხრათ რა. Თუმცა გარკვეულწილად ხა ეტაპებიც რო გადის, დრო გადის, ჩვენ დამატებით გარკვეულწილად სხვადასხვა ლეგიონერების სელექციასაც ვაკეთებთ, იმიტომ რომ კონკურენცია ძალიან დიდია. უკვე ძალიან ძლიერი გუნდებია და შესაბამისად ჩვენც უნდა ვიყოთ შესაბამის დონეზე. ხა ეს ჩვეულებრივი პრაქტიკა, მით უმეტეს ისეთ ქვეყნებში, სადაც თქვა დასაწყისია ამ ყველაფრის, ხა მე არ ჩამოვთვლი ქვეყნებს, ხა უხერხული მომენტია, მაგრამ ამაში დასამალი არაფერი არ არის. ძალიან ბევრი ქვეყანა ამ გზით მიდის და ამ გზით იდგამს ფეხს და თქვა ამბობს რაღაც სათქმელს, რომ მე გადავიდეს შემდეგ ეტაპზე. ჩვენ ხო შეიძლება რომ თამამად თქვათ, რომ არ არის დიდი პერიოდი, ხო, რაც მუშაობთ სერიოზულად და უკვე კარგ შედეგებს მიუღწიეთ, ხო? და რას ველით? კი ბატონო, მე გეტყვით, რომ საერთაშორისო ფედერაციაში დაახლოებით 80-ზე მეტი ქვეყანაა, აქედან 60-ზე მეტი ქვეყანა თამაშობს უკვე მსოფლიო ჩემპიონატზე. წლები და საქართველო მეორე A დივიზიონი ნიშნავს, რომ არის მსოფლიოს 35 უძლიერეს გუნდში. გადასარევი შედეგია, მე მგონი. ხო? ცუდი არ არის. ცუდი არ არის, ხო. შესაბამისად, ჩვენ ინფრასტრუქტურის განვითარებასთან ერთად ჩვენი გეგმაა, რომ დაახლოებით 10 წელიწადში ჩვენ ვითამაშოთ ტოპ დივიზიონში. ანუ ტოპ დივიზიონი არის ის, სადაც თამაშობს კანადა, ჩეხეთი, ფინეთი და ასე შემდეგ. მაგრამ ეს შესაძლებელი იქნება, რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურასთან ერთად. ხო, რა თქმა უნდა. სადაც უნდა წამოვიდნენ ბავშვები, თაობა, ანუ ეს არის პერიოდი. არის დაინტერესება ახალგაზრდებში? მე გეტყვით, რომ ყველა იმ ლოკაციაზე, სადაც რაღაც ყინული არსებობს, ну ჩვენ ყავს ბავშვები, გუნდი და საკმაოდ დიდი მოთხოვნილება. ეხა ჩვენ მაქსიმალურად ვეხმარებით და წელს მით უმეტეს ჩვენ ბიუჯეტში გვაქვს ჩადებული ბავშვების, თქვა, ეკიპირების დახმარება, თქვა, ბათუმშიც, ქუთაისშიც და ყველა ბაკურიანში მათ შორის, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს გარკვეული პროგრამები, რითიც გვინდა, იმიტომ რომ კიდევ ვიძახი, ეს არის საკმაოდ ძვირიანი სპორტი და ბუნებრივია, რომ მით უმეტეს საწყის ეტაპზე გარკვეულწილად ახალისება სჭირდება თან ბავშვებს, იმიტომ რომ ელემენტებს შეიძლება შეულებს არ აქვს საშუალება, თქვა, ამ ეკიპირების და ამიტომ ჩვენ ძალიან დიდი მნიშვნელობა, ჩვენ არ ვართ ორიენტირებული რა თქმა უნდა ნაკრებზე და თქვა მარტო შედეგზე, ჩვენთვის მთავარია იყოს პირველი რიგში ისიც როგორ თქვა ეს უნდა იყოს ცხოვრების ჯანსაღი წესი, იმიტომ რომ ყველამ ძალიან კარგად გვახსოვს ჩვენი ბავშვობაც, რომ ეს ყველაფერი იწყება ფილტვებით, ჯანმრთელობით, მშობლებთან. ამიტომ ესე იწყება ყველა სპორტი საერთოდ რა. და შესაბამისად მე ხდება განსაკუთრებით ყინული ძალიან ჯანსაღია. განსაკუთრებით ყინული, რა თქმა უნდა. ამიტომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ჩვენ ამ კუთხით საკმაოდ წინ ვიყურებთ. და ეს ჩემპიონატი, რომელზეც ვისაუბრეთ, მე ისე იქ დავრჩი, მაინტერესებს ძალიან, რამდენი შეხვედრა იქნება და რომელ ქვეყნებთან? ჩვენ გვექნება 5 თამაში. 16-ში გვაქვს პირველი თამაში ისლანდიასთან. შემდეგ გვაქვს ისრაელთან, ესპანეთთან, კაი, ყინულის ქვეყანასთან. ნუ ისლანდია სხვა, ჩვენ ისლანდიას ყველაზე კარგი ძანძლიერი გუნდი არის, ხო? კარგი გუნდი, არა, კარგი გუნდი ყავთ, მაგრამ ჩვენ უბრალოდ გვაქვს პრაქტიკა, იმიტომ რომ შარშან ისლანდიასთან ერთად თამაშობთ და ჩვენ ისლანდიასთან ერთად გადავედით ამ შემთხვევაში მეორე დივიზიონში და პრაქტიკად ვიცით რა გუნდია, შეიძლება ესე ითქვას რა. შემდეგ გვაქვს თამაში ესპანეთთან, ხორვატიასთან და ავსტრალიასთან. აი ეს სამი შეხვედრა იქნება ალბათ უფრო რთული, მაგრამ ეს არის დივიზიონი, სადაც არ არის სუსტი გუნდი. ხო, შესაბამისად ეს ეტაპები დარჩა ქვევი, თქვა, ვიღაცა იყო უფრო ძლიერი, ხა თქვენ ნახავდით სტატისტიკას და თქვა ანგარიშებს შარშანი, სადაც თქვა ცოტა დიდი ანგარიშები თქვა ჩვენ მოგებული მაგალითად იგივე ბულგარეთისთვის რა. თუმცა ბულგარეთიც არის ხელწამოსაკრავი ქვეყანა. ამიტომ
რთულ იქნება, ეს არ იქნება მარტივი. ჩვენი ამოცანა რომ წელს სამეულში მოხვდეთ და თქვა დამკვიდრდეთ ამ გუნდში, ამ ჯგუფში ბოდიშით და შესაბამისად აი სათლიანი გეგმა რომელიც გითხარით, მოიცავს უკვე მეორედან პირველ ბეში გადასვლას, პირველიდან აში გადასვლას და მერე უმაღლეს დივიზიონში. Magram kidev izhe es qualaferi shesadzlebelia infrastrukturastan ertet. Kho, imedi maqsa zalyan male ikneba es qualaferi da male shezlebes sportsmenebi. Me getqitekha upro met informatsias sharshan zapkhulshi iqo chamosuli rats gashukta kidets saertashorisso federatsiis prezidenti. Es ekha nebismier kveqanashi saertashorisso federats nebismier sportshi am shetkhovashi saertashorisso federatsiis prezidentis chasla ar aris rigiti movlena. Mitumetes iseti sportis rogoris hokeia და მისი ჩამოსვლა საქართველოშიც ეს არ ყოფილა თქვა რაღაცა შემთხვევითობა ამ შემთხვევაში რო თქვა იყო წინასწარ დაგეგმილი მომზადებული და მაშინ მოეწერა მთავრობასთან ხელი მემორანდუმს სადაც იყო ამ საკითხზე საუბარი რომ აშენებულიყო ყინულის მოედანის სასახლე ამიტომ ეს პროექტი მთავრობასთან ერთად მიდის მუშაობა ამ საკითხზე ჩვენ აბსოლუტურად სრული პაკეტი მიწოდებული გვაქვს ტექნიკური დავალების რა უნდა იყოს, როგორ უნდა იყოს, რამდენი კვადრატული სადრა უნდა გადიოდეს, როგორ უნდა იყოს, რასაფარი უნდა იყოს, ტენიანობა, კლიმა, აი აბსოლუტურად სრული დოკუმენტი და აი არის უკვე ბოლო ეტაპზე, სადაც მოხდება უკვე ამ საკითხის პროექტირების დაწყება. ამიტომ შერჩეულია ადგილიც. ამ კუთხით მე მინდა თქვა რომ მთავრობა საკმაოდ აქტიურად არის ჩართული და დიდი მადლობა უთხრა ამ საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჩვენ კარგი კომუნიკაცია გვაქვს და ყველანაირად გახსნილია. გადასარევი ხელშეწყობა არის, გუნდური თამაშები გვიყვარს ქართველებს და გვეხერხება. კი, გეთანხმებით და საერთაშორისო მინდა გითხრათ, რომ საერთაშორისო ფედერაციის პრეზიდენტი, როდესაც იყო საქართველოს ჩამოსული, მინისტრთან შეხვედრა და აღნიშნა, რომ ქართველებში ეს ზის და მე ეს გამოცდილება მაქვს კიდე 20 წლის წინ, როდესაც იწყებოდა თქვა, მას ძალიან უყვარს რაგბი საერთაშორისო. და ძალიან კარგად იჩნობდა და მეგობრობდა რაგბის საერთაშორისო ფედერაციის პრეზიდენტთან და მე მისგან ვიციო, რომ საქართველოსში აი ეს ძალისმიერი გუნდური სპორტი საკმაოდ უყვართ და საკმაოდ პოპულარულია და მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ საკმაოდ დიდი მომავალი ექნება ხოლმე. ჩვენს დარწმუნებულებათა ეხლა მთავარია გულშემატკივარი და ხომაგები ყავდეს კარგი ჰოკეის და გოჩი და უკეთ. ისიც მინდა გიჩქრათ, რომ ეს საკითხიც ჩვენ ასე თუ ისე პულსზე ხელი გვიდევს. გადასარევი. შარშა, როდესაც ისლანდიაში ჰქონდა თამაშები, საკმაოდ ბევრი ქართველები იყვნენ მოსული, ვინც ისლანდიაში ცხოვრობდა, რაც აი ორგანიზებულად ხდება და თქო გარკვეულწილად ჩვენ ვაწვით ინფორმაციას და იმედი გვაქვს რომ მადრიდში მცხოვრები ქართველებიც საკმაოდ აუცილებლად დარწმუნებული ვარ რომ ეგეც იქნება. ჩვენ ჩვენის მხრივ მაქსიმალურად მოგაწყვეთ ყველას ინფორმაციას, მათ შორის თამაშებთან, ვიდეო და აი ყველანაირ ინფორმაციას რომ მაქსიმალურად გაშუქდეს ეს საკითხი. ძალიან დიდი მადლობა წარმატება და გულშემატკივრობთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. გულით თქვენთან ვართ და მე დარწმუნებული ვარ რომ გავიმარჯვებთ. ხო და მოყვარულებში ჩავეწეროთ რამენადაც ხდება. მიყვარს ყინული ისე გულწრფელად ხო ძალიან ძალიან ჩვენი სასახლე და თქვა ჩვენ ძალიან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი რომელიც არის რომელზეც თქვა იყო გარკვეული საუბრები საერთაშორისო ფედერაციაში ყინული სასახლე რომელზეც მე ვსაუბრობ ის არის აბსოლუტურად ყველა სტანდარტის. რაც საშუალებას მოგცემს, რომ ჩვენ მსოფლიო ჩემპიონატს უმასპინძლოთ საქართველოში იმ დივიზიონს, იმ ეტაპზე, სადაც ვიქნებით, რაც იქნება ძალიან დიდი მიღწევა, ძალიან საინტერესო სანახავი, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ტელევიზიით ჰოკეის ყურება არის აბსოლუტურად სხვა და ლაივში ეს არის საერთოდ აი სხვა სამყაროში. აი აბსოლუტურად სხვა სამყაროში მოხდება ყველა ადამიანი, ვინც იქ მოვა. Ну, იმედი გვაქვს, რომ ძალიან მალე შეგრძნებებს შევიგრძნობთ ჩვენს თავზე. ჩვენი საერთობლივი გეგმებით ეს უნდა იყოს 2024 წლის ბოლოს. Ну, არც ისე შეიძლება, მშვენიერი გეგმაა.